სახელმწიფო საზოგადოებრივი კოლეჯი განათლების მართვის საინფორმაციო სისტემა აცხადებს აბიტურიენთა მიღებას თანამედროვე კომპიუტერულ პროფესიულ სასწავლო პროგრამებზე. კომპიუტერული ქსელები და სისტემები, ვებ ტექნოლოგიები, კომპიუტერული გრაფიკა და ანიმაცია. სწავლა უფასოა. Registrazione Mimdinare Ops 11 aprile chatflit. Misa Marze, Panjikidis Opili Budapestis Pirveli A. Damatebiti informatia ichilet web gordebze. MSG da itvedgi. Telefoni. Ori orasi orasoci.